მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. თვალსაჩინოებვისთვის უნდა დავიწყო პირდაპირ საქმით. ეს არის 2012 წელს რამდენ ლიტრ საწვა შეიძლება ძენდით გარკვეულ ტანხად, ეს არის 15 ლიტრიანი ავზი, ასე რომ ვთქვა და აქეთ მიჭירავს 10 ლიტრიანი. ფაქტობრივად 12 წლის განმავლობაში ივანიშვილმა აი ამ 12 წელსში 15 ლიტრიდან 5 ლიტრი ფაქტობრივად მოგપરા. ტანხით, რომლითაც თავის დროზე შეიძენდით 15 ლიتر საწვავს, ახლა შეიძენთ 10 ლიتر საწვავს. მაგალითად თუ გადავალთ პირობითად 20 ლიტრზე, იქ უკვე 10 ლიტრს ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი პარავს მოსახლეობას და დისკუსია რომელიც გაიხსნა ამ დღეების განმავლობაში და ეხება საწვავის გაძვირებულ ფასებს, არ მოეწონა და თქვენს რომ აბაო მაგასო როგორ ადარებთო 2012 წელსო. კიდევ ერთხელ დავსვამთ იმ შეკითხვას, რომელსაც ვსვამთ ამ დღეების განმავლობაში. 1 ლარა და 65 თეთრად საქართველოს მომდის 1 ლიტრი საწاوی და საქართველოში უკვე როგორც კი გარკვეულ პროცედურებს გაივლის და შემდეგ ივანიშვილის ფასია წარმოქმნილი ხდება 3 ლარი და 20 თეთრი. შენ ამდენი დღია ვიმეორებთ რომ 1 ლარი და 65 თეთრით ის საწვავი საქართველოსMDE და როგორ შეიძლება რომ ფოთი სპორტიდან ბათუმი სპორტიდან გამოსული საწვავი უცებ გახდა 3 ლარი და 20 თეთრი. ორჯერ გაძვირდა მოქალაქესთვის, მოსახლეობისთვის, ვინც ყოველდღურად ამ ფასებს ეხება. ასევე არგუმენტი რომ მეცეთ რა თურმე სადღაც უფრო ძვირი ღირს აბა ევროპის ფასები ნახეთ და ევროპის პენსიები ნახეთ ევროპის შემოსავალი ნახეთ ხელფასები ნახეთ იქ ადამიანები 50 დოლარად თვითან თემდი არ მუშაობენ 100 დოლარად ადამიანები არ მუშაობენ თვითან თემ დედა აი 100 დოლარს როცა ვლაპარაკობ 39000-მდე ადამიანი მუშაობს 200-დან 300 ლარამდე ხელფაზე წარმოგიდგენიათ როგორი გაჭირვებაში ცხოვრობს მოსახლეობა და ამ დროს თავარ შეკითხვაზე როცა ვსვამთ რომ რატომ ძვირდება საწავის ფასი. რატომ ძვი르დება პირველადი მოხმარების პროდუქტები? ხილისუფლებას პასუხი არათუ აქვს, არამედ მეტიც გეუბნება რომ ეს არის მოგონილი პრობლემა, რომ ეს პრობლემა რეალობაში თურმე ჩვენ მოვიგონეთ და ხალხს არაცუხებს. თუმცა საზოგადოება ხალხმა ყველა მკარგად იცით რა აი ბენზინზე როცა ვსაუბრობ, აი ამ 10-15 და 10 ლიტრ საწავს ფაქტობრივად ჩვენი მოსახლეობის 200-300000 ადამიანი ყოველ დღეურად მოიხმარს. ზოგი საკუთარ ავტომობილშია, ზოგი დისტრიბუციის მანქანაში, ზოგი სამეწარმეო საქმიანობისთვის, ზოგი ბიზნესისთვის და მათთვის გაძვირდა ეს საწاوی. ხელშეშახებია ეს გაძვირება და ამაზე ჭირდებათ პასუხი და როცა ძვირდება საწاوی, ცხადია ესმის ყველას რომ შემდეგ ძვირდება ყველა სერვისი, ყველა მომსახურეობა. ამიტომ ადამიანებო თქვენ რომ გამოდიხართ ოჯახიდან, მარკეტში შედიხართ, გაძვირებული პროდუქტი ხდებათ შემდეგ საწاوی უნდა ჩაასხათ, გაძვირებულია. თუ საწავს არ ასხამთ, პირობითად და ტრანსპორტით გზაროთ. ის ტრანსპორტიც გაძვირდა, იმიტომ რომ საწავია გაძვირებული. სახში მიბრუნდებით, კომუნალური დახდება და ესეც გაძვირებულია. ამიტომ ეს არის ის პრობლემები, რომელიც გვაინტერესებს. ჩვენ, რომელიც გაინტერესებთ, თქვენ, რომელიც გაინტერესებს ხალხს და ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე და გამოსავალზე, უნდა იზრუნოს ხელისუფლებამ და მათ უნდა კონდეთ პასუხები და არა სინიზმი და არა დაცინვა და იმის თქმა რომ თურმე ხალხს არ უჭერს ეს არის კონკრეტული რეალობა იმის რამდენი ლიტრი საწاوی შეიძლება და შეგვეძინა რამდენი ლიტრს ყიდულობთ ახლა და როგორ არის ორჯერ გაძვირებული საქართველოსი შემოსული საწاوی მადლობა დიდი მადლობა ლევან მოგესალმებით ააქ შეკრებიო ადამიანებს და ხუთი დღეა ერთ კითხვას უსვათ ირაკლი კობახიძეს სად მიდის ლიტრი საწოვიდან ლარნახევარი ეხლა გვიყურებს დარწმუნებული ვარ პირდაპირ ეთერში, ისევე როგორც ტელევიზია არჩეულო გვიყურებს ახლა და კიდე ერთხელ უსვავ განმეორებით კითხვას. რამდენ ხანს აპირებ დაემალო კითხვა, სად მიდის ლიტრი საწოვიდან ლარ ნახევარი? ამას უნდა გამოხვიდე და პასუხი უნდა გასცე. როცა ხია პრემიერმინისტრი, როცა გინდა რომ დიდი კაცი იყოს ამ ქვეყანაში, ერთხელ მაინც ხომ უნდა გასცე ამ კითხვას პასუხი, რაც საზოგადებას აწუხებს. მე მინდა რამდენიმე ნა მუნეწერი წაგიკითხოთ ჩვენი მოქალაქეების როცა ჩვენ ფასებთან დაკავშირებით საუბრობთ ბატონი ზუკართველაშვილი რომელიც Facebook-სે წერს ნომერ პირველი პრობლემა გაძვირდა ჩემიაზეთ გაძვირდა ფასებია საქართველოში ჩემი მეგობარი საფრანგეთიდან ჩამოვიდა ცოტახნით იქეთ ცხოვრობს მთელი ოჯახით კარგი ცხოვრება რომ არა აქ მაგიტო მაღაზიაში რომ შეведით სამ-ოთხჯერ დიდი ფასებია აქ და ყველაზე დიდი პრობლემა ამ ამბავშია, ამ ამბავში ისარონ ფასები იმატებს და დანაზღაურება იგივე რჩება ქვეყანაში. იგივე მინდა წაგიკითხოთ ქალბატონი დიანა ბირკაიას მონაცემი სხვა შორის ლევანნა ეს ფასები შე რომ გამოაქვეყნე ამის შემდგომ მოიწერა ამ ქალბატონმა ცოტა გაგვაკრიტიკა და გეთყვით რაში გაგვაკრიტიკა. упро наклеبي ღირდა მიშაცდორს ძეც ზეთიც ა კიდევ ძვირი ფასებია მაგდროს მუშაობდი მოლარეთ მარკეტში და ვიცოდი ზეპირად ფასები სულგუნი ღირდა 7 ლარი იმერული ღირდა 4 ლარი მაქსიმუმ 5 ლარი ზეთი ლარნახევარი პური 60 თეთრი აი ამ რეალობაში ვცხოვრობდით და მთა ვირაკლი კობახიძეს და ივანიშვილს უთხრათ თქვენი მხარდაჭერის მონაზერიც მთა ოფილ მხარდაჭერის ალბათ იმედოვნებ მთა წაგეკითხოთ ქეთინო თოთაძე არوار ნაცი 6 სულიანი ოჯახი მყავს. ყველი, ძზე, ხორცი, караკი, ხილი ყველაფერი გაძვირდა. ბავშვებს რა უნდა ვაჭამოთ, არ ვიცით. კიდევ ბევრი პროდუქტია, რასაც ვერ ჩამოთვლი. ара არადა ოცნებას მივეცი ხმა. ნელ-ნელა ვკვდებით ადამიანები, ვისაც არ აქვს იმედი რომ თავიდან თვითონ თემდე ვიარსებოთ. ანუ ნახეთ რა შეესაუბრები. თავრობა გვეუბნება რომ ეს თურმე ყophila ძალე შემოტანილი sakithi და ის რაც ეს თვითონ საუბრობენ, ის ყოფილი ნამდვილი პრობლემაა. აი ეს არის, დიახ, პრობლემა. შემოსავალი მცირდება, ფასები იზრდება. სამუშაო ადგილები არ არის. ვინც მუშაობს 500, 600, 300 ლარი აქვს ხელფასს, ეგ სამუშაო ადგილად ვერ ჩაითვლება. და გააზრდი, ფასების პიროვნებში, როცა ადამიანი შედის სუპერმარკეტში თუ მაღაზიაში, საყიდლად და ბაზარზე როცა მიდის, ყოველ შემდგომ დღეს მისი შემოსავალი უფრო და უფრო ნაკლებია. ყველა ყოველ შემდგომ დღეს პენსიონერის პენსია უფრო ნაკლებს ყიდულობს ყოველ შემდგომ დღეს ადამიანი ტაქსის ძოვლებს შეგვთვით კატასტროფულ მდგომარეობაში არიან საწყობის ფასი კოლოსალური. აქეთ კიდე ჯარიმები დაამატეს. იქეთ კიდე ლიცენზიები მოუმატეს. იქეთ კიდე რაღაცა ის გაუკეთეს, რაღაცა შემოწმებებს უკეთებენ, ტაქსით რო დადის, იცავს თუ არა ლიცენზია? წელიწადში ორჯერ ხალხნო აკეთებინებენ ტეგდათვალიერებას. მე კითხვას უსვავ, ღარიბაშულს, ივანიშვილს პარტიას, ყობახიძეს, სულ ყოლას აბსოლუტურად. როგორ უნდა იცხოვროს ამ ადამიანებად? აگر ჩვენს გვერდზე იჭდა ერთ-ერთი ღონისძიების დროს ახალგაზრდა მამაკაცი ბატონი თემური იყო მის სახელ თუ არ ცდები და მეუბნევა რომ რომ მივედი ჯარიმა ორჯერ გამომიწერეს 200 ლარიანი ჯარიმაო რა ორი დღის შუალეთში მივედი და ვთქოვე რომ არა მაქვს ახლა 200 ლარი იქნება გადამივადოთ იქნება რამე გააკეთოთ იცით რა უપાસო ხა წარომადგენელმა იქედან გაყიდე მე ორი მანქანა და გადაიხადე აი ტაქსის ძღოლმა მანქანა რო გაყიდოს ოჯახი რითი უნდა არჩინოს აი ამ რეალობაში ცხოვრობს დღეს საქართველო და საერთოდ არ აღელებს ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად ახედა კითხვა დაუსვათ ივანიშვილის პარტიის წევრებს პიტრადად ივანიშულს რო გამოჩნდა და დაიმალა და მიიმალა ამ ქვეყნიდან წელს რო კიდევ უფრო გამდიდრებულა თურმე და ხალხი რო კიდევ უფრო გაღარიბდა სინდისი არ არის ხალხნო გამოდით და გაეცით ამ კითხვის პასუხი რამ დიხას უნდა დაემალოთ იმ ნამდვილ პრობლემებს რაც ხალხს აწუხებს ხელისუფლება რომელი ხალხს არ პასუხობს ხელისუფლებას, რომელიც მოწვეტილია ხალხს, ის არ იმსახურებს ხელისუფლებაში ყოფნას. ამიტომ ამბობთ, ცულლებების ძრო მოვიდა. ცულლებების ძრო დადგა. შეუძლებელია ასე ცხოვრების გაგრძელება. და სანამ დავიწებდით აქ, ახაც გაგვაკრიტიკეს, რომ აიქ წერია ლარი და 95 2012 წლის ფასი საწrawValues. და თქვენოთ 2024 წელს წერია 3.20. 3.20-ით ეხა რომ გაຂვიდეთ бенზის უკვე ਵღარშათ ვერ ჩაასხავთ. ეს ბანერი რომ დამზადდა იმის მერე კიდე გაჭვიდა საწrawValues ფასი. და 2012 წელს საწrawValues ლარი და 80 იყო. კიდე უფრო ნაკლები იყო, მაგრამ ლევანმა კიდე მეტი ასე თქვა, ის გააკეთა, რომ რა თქვა, აი მინიმუმი გამოიყვანთ, მაგრამ ეს არის რეალობა. მაში ნამბობდნენ რომ ლარი იქ მიდის, ლარი აქ მიდის. ჩვენ კითხავს სვავთ. სად მიდის ლარი ნახევარი? ვის მიაქვს ეს ფული? კობახიძე გვიპასუხე. გამოდი, კობახიძე გვიპასუხე, სად მიდის ლარი ნახევარი? კონკრეტული კითხვა გაგვეცი ამ კითხვაზე პასუხი. დიდი მადლობა და გავაგზელოთ საუბარი. კითხვა პასუხი შეჯიბრში. ამ ფაზზე რო გესმოდეს ლარი და 65-ს რომ ვამბობთ ეგეც იმიტომ რომ ლარია გაუფასურებული დოლართან და არის პირობითად 2.66, 2.68, 70, თორემ ნორმალურ ეკონომიკის პირობებში და დოლარის კურსი რომ სტაბილური იყოს, პირობითად 1.8, 2.02, 2.2, ამ შემთხვევაში ეს بنზინი საქართველოსი კიდე უფრო იაფი ეღირებოდა, მაგრამ ამ პირობებშიც კი როცა თავად გაუფასურეს ლარი, როცა ასეთ ძიმემ დგომარეობაშია, ეკონომიკა ამ პირობებშიც კი 1 ლარი და 65 თეთრი غير საქართველოსომდე, აი ფოთის პორტამდე, ბათუმის პორტამდე მოდის ამ თანხად. როცა ჩვენ بارك اوف ذا გიორგი კითხულობს სად მიდის 1 ლარი და 50? ეს არის არგუმენტირებადი. ანუ ჩვენ ზუსტად თუ არ არის 1 ლარი და 65, მაშინ გამოვიდოდა თქო ანუ ისეთ რა 1 ლარი და 65-ად კი არა 2 და 65-ად მოდის საქართველოს. პირომი თავო მთქო ნახეთ მაგ დისკუსიაში ვერც კი შემოდიან. იმიტომ რომ ფასებს არათუ პირომი თავად ნაკლებს ვამბობთ, მე სადაო რო არ გაგვიხდეს, მაქსიმუმს ვამბობთ, რომ აი ლარი და 65 გირს მაქსიმუმ საქართველოს დე. ამ დისკუსიაში ვერ შემოდიან. იმიტომ რომ მაშინ მოუწოდეთ მე ახსნა საწავიდეს 1 ლარი და 50. ეს სად მიდის? და პროდუქტებზე მოკლედ ვიტყვი და მე კითხო პასუხი იყოს მნიშვნელოვანია. თურქეთის ფასებთან დაკავშირებით. საერთ მარტივი კითხვაა, აი, თურქეთის ფასები زي 1000 რაღაცა მოიფიქრეს, მოიგონეს თქვენს სომხეთში როგორი ღირს ნაკლები მაგალითად ძrze, პორტოხალი, სხვადასხვა პროდუქტები. აი, როგორი ღირს სომხეთში და მათ შორის ევროპული პროდუქციის დიდი ნაკლები ღირს უფრო იაფი ვიდრე ჩვენთან და ჩვენგან, unda ჩვენი გზა unda გაიაროს, რომ სომხეთში მოხდეს. რა ვიცი რა არის ამაზე მარტივი აი მეტი მარტივად როგორ დავსვათ შეკითხვა როგორ თურქეთში ან თურქეთიდან საქართველომდე რა ვიცი სამ წუთში ესე იგი 100 მეტრში უკვე ბათუმში იმას რა ქვია ჩვენსაზღვიდან 100 მეტრში როგორ გვვირდება ეს პროდუქტი როგორ ხდება რომ 2 ლარი და 40 თეთრიანი შაქარი 4 ლარი და 60 თეთრი ხდება როგორ როგორ ხდება ეს ანუ რის გამო რის ფასად მაგრამ აი ეგეც რომ დავუშვათ მაგალითად მოიმატა ფასმა გაძვირდა თუ ეკონომიკა, თუ ხელფასი მოგემართა თქვენ 3-4ჯერ პირობი და ਤੁანბობ, აი გქონდათ 1000 ლარი, გაგიკეთოთ 4000 ლარი. ماشي თუ დაიმატა 50 თეთრი, საწოს არ აუშავოს, კი ბატონო, გვესმის ყოველფერი იზდება, კი ბატონო, ნორმალურია, ადეკვატურია, მაგრამ ფასები იზრდებოდეს და შემოსავალი იკლებდეს. მერე ამბობენ რომ ბიუჯეტიო ვის რა ქვია გაიზარდაო. გაიზდება თქვენი ჯიბებიდან მეტი მეაქთ, აგერ გიორგი მთქოი მის არ იყოს ყველა სერვისი მომსახურება ჯარიმაგაცურებულია. 10 ლარს მაგილოთ პარკირებაში უცხო 3000 ლარი მილიარდი წაიღეს მარტო ჯარიმებიდან გასულ წელს. 3000 მილიარდი ხო? ყველაფერი გაძვიდება ყველაფერს საინტერესო ამაზე რა პასუხი შეიძლება არსებობდეს იქ ამბობენ რომ რაღაცა 12-ს და იმას როგორ ადრდა აი ხაი piradobas ro piradoba ro ibechteboda რაღაც x-თან ხარ 3x რატო გახთა აი რა მოხდა აი მაგ მაგ მო შეიძლება რაღაც ვირდა ხო მად მაინც ვიცი რომ ის პრინტერი აპარატები რაც არის ნაკიდია ყველაფერი არაფერი ახალი პირადობა და ახალი პასპორტი არ გამოსულა 12 წლის მანძილზე. იგივეა. იგივეა. ყველაფერი ნაკიדיה სისტემა აწყობილია. ანუ ის საინვესტიციო დანახარჯები, რაც ამ სისტემამ გაწია, რაც ფასი შედის, გადახდილია ამ უღებულია უკვე. ფასი რატო გააძვირეს? და მან კიდე უარესი რა არის წელევან? ხელფასი კი არ მოუმატეს შესაბამისად თანამშრომლებს. ანუ ფასი წამოიღეს მეტი ხალხისგან, ხელფასი ცოტა მოუმატეს რაღაც 10 თუ 15% და ფასი لامის გაურმაგდა ზოგიერთ მომსახურებაში. დიახ, ბევრად ბევრად გაძვირებულია სერვისები ყველა. კი. საຈავრეთში გასამაგდა საერთოდ, კი. ბატონო. ხო, ავტომანქანის გაფორმება იგივე. სხვა შეიძლება აი, ყველა ფერი გაძვირდა. გაფორმება მიწის გაფორმება. იი, მიწის გაფორმება, რა ვიცი. აი, ნახე, დღეს სახელმწიფო ოფის მეურნეობაში ერთ-ერთი პრობლემაა რომ მიწები არ არის რეგისტრირებული. შესაბამისად მიწას მიწის გაფორმებას თუ უძويرებ ადამიანს, კიდე უფრო მეტ პრობლემას ქმნი მიწის რეგისტრაციაში, რომ ჩაბრუნდეს ეს ეკონომიკაში და რა ვიცი, დაამუშავოს ადამიანმა, შეიძლება სესხის აღება უნდადეს, რაღაცა უნდადეს, ხო? კატასტროფა. ისე ისიც უნდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი, ვინც დიდდრდება ამ ქვეყანაში, არის ეს олигарქული კლანები. ანუ რეალურად რა ხდება, ხო? ბენზინის маფიозური კლანი. ხორბლის და ფქვილის маფიозური კლანი, ინტერნეტის маფიозური კლანი, მობილური ოპერატორები და маფიозური კლანი. ბეტონის маფია, ანუ ბეტონის მონოპოლია ხალხო, სოფლიოში არ არის. ბეტონის მონოპოლიაა ქვეყანაში, გესმით? ბეტონის მონოპოლია, ანუ ბიძინა ივანიშვილის არის, იმის წილი აქვს იმაში, რა ქვია, მაგ კომპანიაში და შეისყიდა ყველაფერი, ვინც პატარა იყო, ბატონო? ჰაიდელბერგში, ვინც პატარა იყო, განდევნა, გასგვიწესებს ეგ. და მე oxy kedan puli. მიხვით ეს არის სუბთა ეს олиგარქული მიდგომა. მიხვით რომ მონოპოლიას ქმნი, მე რე ფასი შენია ეხლა ეს არის. კარფური ვისია? ბიზნესია. ორი ნაბიჯი ვისია? ბექაურის. ნიკოლაჩ მაგათი შემოწირველია. ეს სამი კომპანია ეხლა ყველაზე დიდხსელებს ვის მართავს. არადა კარფური რო შემოვიდა რას ამბობდნენ, გაიაბდებაო, ხო გახსოვთ? აიგარის რა, ყველაზე ძვირია ეხლა კარფური, იმიტომ რაღაცა შეგიტყუებს, ვითომ ისაკ ფასდაკლება აქვს ეს რაღაცა ერთმანეთის ქვეშ როარი და ქვეშაც რო იგივე ფასი ღირს. აქციე ვითომ აქცია აქვს მიხვალ და სასაуლი ფასები. მიკროფონი ხო გვაქვს? აი მივცეთ ხო მიკროფონი და კრიმინალი, კატასტროფაა კი. ა აქეთ აი პროდუქციას რომ დააკვირდები ხო, სულ რუსული პროდუქტით არის ჩვენი ბაზარი გაჯერებული. კი. რუსეთი და შემოტანილი რუსული წარმოების პროდუქტით არის გაჯერებული. მათ ხო ერთი პრობლემა არის, რომ რუსული წარმოების პროდუქტია და მეორე პრობლემა რატო არის ਇწით რუსული? რუსულ ბაზრიდან ეხა პროდუქციის, ასე ვთქვათ, კორუფციული მარჟის დაჭერა არის მარტივი. დალაგებულია ივანიშვილი რა იქეთ რა და ეუბნება პეჩენია შემოვიდეს ამდენად. აકે და ჩემი წილი არის ამდენი. მე მიხვდით? იგივე თორე, აი მარტივად თამა პური, რატო ხერს ფქვილი ჩვენ პური ჩვენზე იაფში მომხეთჭი. კითხოთაო, რა თუღის ჩვენ ზეიაფის ოქმხეთში მე სასამარტოში მიჩივლეს მაგათ მოსხვის დავა მაგ სასამარტოში რომ rato გვაბრალებო ივანიშვილის პარტიამ თქვა რომ ფქვილის წილში ვზივართო და რა ვიცი გაქნენ მერე აღარ მოდიან იმ სასამარტოცხოვობებში. ხო და ზუსტად ეგ არის რომ ხო, აღარნიშნავენ სასამართლო პროცესს და აღარნიშნავენ მაქსაკმეზე. აბა ერთი ჩანიშნონ და მივიტანთ ბერტკიცებულებს. აა, მოგესალმებით. 21-ე საუკუნეში და თანამედროვე სამყაროში ინტერნეტი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის ახალგაზრდებისთვის. სამწუხაროდ საქართველოს დღეს ინტერნეტის ფასი ყველაზე ძვირი არის ამიერკავკასიაში და ალბათ თელშეუროპაში. ეს ხო არ არის პროდუქტი, რის გამო შეიძლება საწავის გამო შეიძლება გაძვირდეს. რატო ძვირდება? რატო არის ესეთი ძვირი ინტერნეტის ფასი? თუ gau თქვენაა იმაზე რაიმე არგუმენტი? აი, ბექაური რო ვთქვით, ბექაური აა მას ორი ნაბიჯი ის როარი маფიაში როარი აქეთ არის ინტერნეტის маფიაში და არის მონოპოლიური სისტემა ფასები თვითონ დააწესებს ეს და სომხეთში სწორი ხა სომხეთში ინტერნეტი უფრო ხარესხიანია და უფრო იაფიღებს ისე აქ არის უხარესხო და ძვირი კატასტროფა რა. ისე ამ იმაზე რა ქვია რუსულ რუსულ წარმოებაზე ც ერთ რამეს გეტყვით ახან გვაქვს დრო. 1 ლიტრი საწვავი რომ ამოთრო ლარი და 65 ლიტრის ეს არის ევროპული პირები ბულგარული, რუმინული ამ ნავთობზე ლაპარაკობ საიდანაც იდეაში შემოდის. მაგრამ არი კიდე სქემა ლარი და 65-ს ვამბობთ, ეს არის მაქსიმუმი. რუსეთიდან მაგალითად აი ამ პირებში სანქცირებული ნავთობი მაგათ ალბათ მოაქვს 80 ლად maximum ertlarat შეიძლება 70-ად რადაც ოღონდ რუსული რო ვერ შემოვაგდოთ ამიტომ პირდაპირ უშუალოდი წუწაობენ გზაში ესე იგი რუსული სანქცირებული ნავთობი წამოვა საქართველოსი შემოდის ეცლება სერტიფიკატი ან ყაზახური რუმინული ბულგარული და ყიდიან როგორც ევროპული პროდუქციაზე ხაიიცით რომ ტერმინალები ან მათ ხელშია არიან კონკრეტული ადამიანები ვინც ამ საქმიანობით არიან დაკავებული და ანუ ლარი და 65-დან ხომ ლარნახევარს kvarავენ თვითონ იაფი ისმოაგდოთ რა ქვია საწავი და ანუ ხო შეიძლება რომ იმპირობებში მაინც რაღაცა დააბალანსონ რა, რაღაცა და ლარი და 65-ად ხო მაჩვენებ რომ მოგაკ, მოდი რა მომყიდე, იმად რა 2 ლარა და 20 თეთრად. მეცხოკმა ყოფილი ვიქნები პიროვნდა და არა მაინც 80 თეთრიან რუსულ სანქცირებულს რომ მოатრევენ აქ, მაინც კიდე უფრო ორჯერ ძვირად ყიდიან. აქ არის ძალიან დიდ ფულზე ვაპარაკობთ და ყოველ დღეურ ფაქტობრივად ასობით მილიონი მოგებაზე რომელიც კონკრეტულ რამდენიმე ადამიანზე ნაწილდება და მე რას გვეგეობნებიან. საშალო შემოსავალიო გაკადნიერდნენ მართლა 1600 ლარიო. აი რამდენს გაქვთ ეხლა? არ ვშენ მო ვინმე გქონდეს, პირობითად აი რამდენს გაქვთ 1600 ლარი ხელფასს. აწიეთ აბა ხელე 1600 ლარიან ხელფასზე ვის გაქვთ? წარმოგიდგენი, ოღონდ როგორ თვლიან ეხლა იცით? აი ეხლა რომ დავაყენოთ მაგალითად ბეკაურზე ვ laparagობდით, გინდა ბეკაური, გინდა საგანელიძე, აი დავაყენოთ ეხლა საგანელიძეაკ და მაგასაკ 25-30000 ლარი ხელფასზე. დაດგება და ეხლა მე მოასე 20 ნების სტატისტიკოსი და გუეთყვის რომ თქვენ რამდენი გაქვთ ხელფასი? 400, 500, 800, 1000, 500 ლარი თქვენ. საშუალოდ გვაქვს აი ხარ ვინც ზვარტ, აკთ 15000 ლარი. რა კარგია, ხო? არა, ეს ეყოფენ. 20% არის კარგად ცხოვრობს, 80% შრომობს, იმიტომ რომ იმ 20%-დან ფული მოიპაროს. მე რა დაანაწილებენ? რადგან ყველა კარგად ცხოვრობთ, გეუნებიან, აგერ ციფრებიო, აგერ სტატისტიკაო, აგერ საშუალო ციფრიო და. ეგრე თვლიან რა. ეგ არის მაგად დამოკიდებულება. გასვენთი. კი, კი.